თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტური თვითმმართველობის საარჩევნო კომისიამ ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის საბჭოს არჩევნები გამართა. ორი ვაკანტური ადგილის დასაკავებლად მაკა ბოტკოველი, ხატია ნინიკელაშვილი და მანანა ლაჩაშვილი იბრძოდნენ. როგორც საარჩევნო კომისიის წევრმა განაცხადა, საარჩევნო პროცესი მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობდა და სტუდენტთა აქტივობით გამოირჩეოდა. კენჭისყრის პროცესი დილის 10 საათზე დაიწყო და 15 საათზე დასრულდა. ამ მომრჩეველთა ხმები კი ასე გადანაწილდა. მანანა ლაჩაშვილი 37 ხმა, მაკა ბოტკოველი 27 ხმა და ხატია ნინიკელაშვილი 24 ხმა. საბჭოს წევრები გახდნენ მაკა ბოტკოველი და მანანა შემდეგ თუმომიც ამის საშუალება მე დავაკავშირებ ერთმანეთს დეკანატსა და სტუდენტებს. ანუ უფრო მეტი საშუალება ექნებათ სტუდენტებს გაიგონ თავიანთი მოსწრებების შესახებ, შუალედურების შესახებ და უფრო ახლო კავშირი ექნებათ მათ თავიანთ ლექტორებთან და დეკანატის წარმომადგენლებთან. ამრჩეველთა უმრავლესობა მოვიდა თითქმის, დილით უფრო აქტივობა მაღალი იყო, შვიდ ვითარებაში მიმდინარეობს საარჩევნო ვითარება.